სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არსმე დილოცავთ ყველას ამ დიდებულ დღესასწაულს შეგვეწიოს მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე რა თქმა უნდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მეუხებით ლოცვით ღმერთმა გადაარჩინოს დაამთლიანოს გაერთიანოს ჩვენი ქვეყანა დაიფაროს ჩვენი მონასტერი და ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანი წმინდა დიდი წინასწარმეტყველი და მეფსალმუნე და მეფე დავითი ამბობს ესეთ სიტყვებს რაი მივაგო უფალსა ყოველსაветის რომელი ესე მომაგო მე რომ არა უფლის კაცთმოყარება რომ არა მისი დიდი მოწყალება და შემწყნარებლობა რომ არა მისი დიდი სიყვარული თავისი ქმნილების მიმართ კაცობრიობა და კაცი შობილი ამ ქვეყანაზე ვერ გადარჩებოდა თავისი დაცემული ბუნების შემდგომ, როდესაც ის განუდგა და არჩია, რომ იმსგავსებოდა თვით შემოქმედს. თქვენ იცით, როგორ გაეცა სამოთხეში პირველ ქმნილი ადამიანი, რომელსაც სული შთაბერა ღმერთმა თავისი ხატად შექმნა ადამიანი. ადამიანმა მოინდომა, რომ იმსგავსებოდა თვით შემოქმედს და მსგავსი მისი ყოფილიყო. უნდოდა ისიც ყოფილიყო ბრძანებელი, უნდოდა ისიც ყოფილიყო ყოვლის შემცვალებელი და შემქმნელი ყოველისა. და სწორედ აი ამ ცდუნებამ, როდესაც აცდუნებს ეშმაკი ეუბნება, რომ მოინდომა, რომ მსგავსი ყოფილიყო ღვთისა. და სწორედ აი ამ იმსგავსება და ამ პარტავნებამ ადამიანი დაასცა და ის გაგდებული იყო სამოთხიდან. რომ არა უფლის დიდი მოწყალება და სიყვარული ჩვენს მიმართ, ჩვენ არ ვიმსახურებთ იმას, რომ დღეს, რომელიც ბეთლემში ბაგაში მიიწვინა ყრმა იესო, შეეძლო მას ის დიდებით მოსულიყო ამ ქვეყანაზე. რატომ არ მიეგება მას ანგელოზთა დასი? რატომ არ მიეგება ის დიდებით რატომ არ იშვა ამ ქვეყანაზე? მაგრამ ამით გვასწავლის კიდევ ერთხელ, რომ თავმდაბლობა უმთავრესი არის ჩვენ ცხოვრებაში. თუ არ დავიმდაბლეთ თავი ჩვენი, ვერ ცხონდება, ვერ გადარჩება ადამიანი. იმიტომ რომ სადაც იმდაბლებს ადამიანი თავს, სწორედ იქ იშვება სიყვარული. ამ პარტავნების დროს ადამიანს სიყვარული არ აქვს. ის ამაღლებული გონია თავის თავი ყოველივეზე მას და ცუდმედიდობს და ცდილობს, რომ მოაჩვენოს, საკუთარი თავი დაარწმუნოს, უფრო სწორად, რომ ვინმესზე შეიძლება მეტი იყოს. შეიძლება უბრძანოს ადამიანს. შეიძლება განრისხდეს, რომ მას არ დაემორჩილა ვინმე. რა გაწუხებს ადამიანო ამ ქვეყანაზე მოვლენილო, რომელიც ცოდვაში ხარ დანთქმული და გაწუხებს ის, რომ შენი მოყვასი, რომელიც სწორია შენი მსგავსია, რომ ის არასრულებს და არ იქცევა ისე, რომ შენი ეგო, პირადით შენი ეგო დააკმაყოფილოს მან თავისი საქციელით. და ამ დროს ადამიანი იწყებს რას? მოქმედებას, რომ რამენაირად დაიმორჩილოს ის. საშინელი ცოდვა ღვთის წინაშე. ღმერთმა ინებოს, რომ თითოეული ჩვენგანისგან განაშოროს ეს საშინელი ნება, რომელიც განგვაშორებს უფლის სიყვარულს და მსგავსებას, როგორიც იყო ადამიანი, ხატება და მსგავსება ღვთისა. ადამიანი დღეს სრულად განდგომილი არის ღვთისგან. იმიტომ რომ თქვენ იცით, ყოველდღიურ ჩვენ ცხოვრებაში არ არის ის, აი როგორც ამბობს, რა მივაგეთ უფალს. დავით მეფსალმუნე ტყუილად არ ამბობს ამას.
მისი საოცარი კასტმოყარება და ჩვენ რას ვაკეთებთ უფლისათვის? არაფერს. ვალდებულნი ვარ თითოეული ჩვენგანი რომ შევიმეცნოთ. ლოცვა უნდა ვისწავლოთ. თითოეულმა ჩვენგანმა უნდა ვისწავლოთ სიყვარული მოყვასის. უნდა დავამდაბლოთ თავი ჩვენი. ადამიანი, როდესაც შეიძლება ყოველდღიურ ჩვენ ცხოვრებაში ხდება, როდესაც ადამიანს ადამიანის მიმართ აქვს რაიმე წყენა, თუნდაც რაღაცას ვერ იღებს მისგან. ხშირ შემთხვევაში არის მოლოდინი, რომ ისევ ის უნდა მოვიდეს ჩვენთან და მან უნდა ითხოვოს შენდობა ჩვენგან. მაგრამ შენ თუ ქრისტიანი ხარ, შენ თუ მოყვასი გიყვარს, ის თუ წუხს, შენ როგორ უნდა თუნდაც მართალი იყო, თუნდაც იმიტომ, რომ მისი გული დაამშვიდო, თუნდაც იმიტომ, რომ მან იგრძნოს, რომ მას პატიობენ იმ შეცდომას, თუნდაც იმიტომ, რომ შენ დამშვიდე და მოყვასის გული დაამშვიდო, აუცილებელია, რომ ჩვენ თითოეულმა ჩვენგანმა გადავდგათ პირველი ნაბიჯი იმ ადამიანთან შერიგებისთვის. ეს არის ყველაზე დიდი მოწყალება. წმინდა მამებიც ამას ამბობენ, რომ ვერ აღასრულებს ადამიანი იმ უდიდეს ღვაწლს, რომელიც არის ის ლოცვის ღვაწლი, თუნდაც მარხვა. ჩვენი უძლურების გამო ვერც მარხულობთ, ვერც ვლოცულობთ. რას შეიწირა სუფარი ჩვენგან? შეიწირა ზუსტად იმას, რომ შეგვიძლია ვიყოთ შემწყნარებლები, შეგვიძლია ვიყოთ მიმტევებლები, შეგვიძლია ადამიანის გულის დამშვიდდეს და მან იგრძნოს, რომ მას პატივსცემენ, რომ ის უყვართ. აი ამის გულისთვის ჩვენგან უნდა გადაიდგას ის ნაბიჯი, რომელიც არის პირველი ნაბიჯი უნდა გადავდგათ ჩვენ ყოველთვის, შერიგებისთვის, სიყვარულისთვის. ეს არის ქრისტიანობა. რომ თითოეული ჩვენგანის ჟამი, ამ ქვეყნიდან გასვლის ჟამი ჩვენ არ ვიცით. შეიძლება აი ცოდათა, როდესაც არ მიგიცია შენდობა, როდესაც არ შერიგებულ ხარ ადამიანს, სწორედ იმ ღამეს გაგიყვანოს ღმერთმა ამ ქვეყნიდან და ცოდა შეუნდობელი გავდივართ ამ ქვეყნიდან. ამდენად მძიმეა და მე წავსდგებით ღვთის წინაშე და იქ არც მეგობრები გყავს, არც მოძღვარი არ არის, არავინ არ არის იქ. მიმოვიხედავთ და მარტო ვართ ღვთის წინაშე. რამ უნდა განგვამართლოს ღვთის წინაშე? სწორედ აი ის ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯი მოყვასისადმი, რომელმაც მოგცა იმის საშუალება, რომ მისი გული გაგვეხარებინა და ყოფილიყო შვიდად მისი გული ამისთვის ღირს ის, რომ ჩვენ ყოველთვის ვიყოთ პირველები და ჩვენ ყოველთვის ვიყოთ მიმტევებლები და შემწყნარებლები ჩვენი მოყვასის წინაშე. ღმერთმა დააგლოცოთ, ღმერთმა მრავალს დაგასწრათ და აი ეს არის, სხვა ვერაფერს ვერ მივაგებ. იმას ვერასოდეს ვერ გავაკეთებთ, რაც ეგების უფლის უშუალოდ უფალთან ურთიერთობას და ჩვენ მისდამის სიყვარულს და მსახურებას. ეს არის ის ადამიანმა მოყვასი არის ის, რომელიც შეგვაძლებინებს გავუკეთოთ ის, რაც მოგვაგო უფალმა ჩვენ თავისი შემწყნარებლობით, თავისი სიყვარულით. სწორედ ეს არის ის, რასაც ჩვენ გამოვხატა ჩვენი მოყვასის მიმართ და ამით მივაგებთ უფალს იმ დიდებას, რომელსაც იმსახურებს ის ყოველდღიურად ჩვენი ცხოვრების მანძილზე. ღმერთმა დააგლოცოთ, ღმერთმა შეგაძლებინოთ, რომ იყოთ მიმტევებლები, შემწყნარებლები. ღმერთმა მოგმადოს თითოეულ ჩვენგანს და ღმერთმა დააგლოცოთ, გაგატანოთ სწავლობა ყოვლადწმიდა ღვთისმშობელმა და შეგვიწყალოს ამით. ღმერთმა დააგლოცოთ. ამინ.